გარემოს ეროვნულ სააგენტოში ჰაერის მასების დინამიკას ამ მონიტორზე აკვირდებიან. დაკვირვება კი აჩვენებს, რომ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ახლა მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება. მაჩვენებელი განსაკუთრებით მაღალია დასავლეთ საქართველოში, სადაც ტემპერატურა 41 გრადუს აღწევს, თუმცა სინოპტიკოსები ბევრად ნაკლებს არც აღმოსავლეთ საქართველოში აფიქსირებენ. საქართველოს ტერიტორია რჩება თვის ბოლოს და თვის დასაწყისში სამხრეთიდან ცხელი ჰაერის მასების გავლენის ქვეშ, მხოლოდ და მხოლოდ მოსალოდნელად დასავლეთ საქართველოში, როგორც აღვნიშნე, 30-ის დღის მეორე ნახევრიდან უკვე თვის დასაწყისში, აგვისტოს დასაწყისში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით დაკლება და ცალკეულ რაიონებში შესაძლებელია ხანმოკლე ხასიათის წვიმა აღინიშნოს. აღმოსავლეთ საქართველოს რჩება სამხრეთის გავლენის ქვეშ და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა თითქმის კლებისკენ არ მიდის, შენარჩუნდება 38 და ცალკეულ დღეებში არ არის გამორიცხული 40 გრადუსით იყოს. დედაქალაქშიც, რა თქმა უნდა, ნარჩუნდება ეს ცხელი ჰაერის მასები. მაღალი ტემპერატურის დროს ექიმებს მოქალაქეებისთვის რამდენიმე რჩევა აქვთ. მთავარი რეკომენდაცია ქუჩაში გასვლისგან თავის შეკავებაა. სპეციალისტები განსაკუთრებულ სიფრთხილეს რისკ ჯგუფებს ურჩევენ. მათ შორის არიან ქრონიკული დაავადების მქონე მოქალაქეები, ხანდაზმულები და ორსულები. მაქსიმალურად მოვერიდოთ თუ აუცილებელი საქმე არ არის თქვათ სიცხეში გარეთ ყოფნას, ვეცადოთ გვეცვას ღია ფერის ესეთი ფართო ადვილად ასე ვთქვათ განიავებადი ნაჭერით შეკერილი ტანსაცმელი, აუცილებლად გვეხუროს ქუდი, როცა მზეში ვიქნებით, ვისაც სახლში არ აქვს კონდიცირების საშუალება გამოიყენოს საზოგადოებრივი ადგილები, აფთიაქები, დიდი მოლები, მაღაზიები, სადაც კონდიცირებული ჰაერია. სახლში რომ შევინარჩუნოთ ტემპერატურა მისაღებო ნიშნულობდე დღე უნდა თუ მზე ადგება მით უმეტეს დავხუროთ დარაბები ღამის საათებში პირიქით გავაღოთ რომ განიავდეს კარგად დიდი რაოდენობით წყალი უნდა მივიღოთ დღის განმავლობაში თუმცა ვისაც გულსიზრდართა დაავადებები აწუხებს ექიმთან უნდა გაიაროს კონსულტაცია ყველაზე ცხელ სეზონზე მთავარი საფრთხე ორგანიზმში წყლის დეფიციტი გადახურება და მზის დაკვრაა შესაბამისად მოქალაქეებს სპეციალისტების რეკომენდაციების გათვალისწინება უწევთ წყალი დამაქვს ხოლმე როცა დავდივარ ვცდილობ ჭრილში გავიარო ხეების ქვეშ ბაღში გავჩერდე მცირე ხნით ძალიან მაგარი სიცხეა საშინელება სინოპტიკოსები მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში ჰაერის მაქსიმალურ ტემპერატურას ელიან, რაც იმას ნიშნავს, რომ სიცხე კიდევ მოიმატებს და 31 ივლისამდე საქართველოს მთელ ტერიტორიაზე უნალექო ამინდი შენარჩუნდება.